ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც დღეს საქართველოში ხდება, თბილისის ნატოს საპარლამენტო ასამბლეას სტუმრობს, საგაზაფხულო სესია სპეციალური პრესკონფერენციით ამ წუთებში იხსნება. მოდით ერთად ნახოთ ის პირდაპირ ეთერში. ერთობას უკვე მოაქვს კონკრეტული შედეგები საქართველოსთვის, ნატოს ხელშეწყობით ძლიერდება ჩვენი თავდაცვა, ჩვენი უსაფრთხოება და ჩვენი მეც გამოთქვათ, რომ პრაქტიკული თანამშრომლობა მალე მჭიდრო ინტეგრაციაში გადაიზრდება. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელობასთან ჩვენ დღეს განვიხილეთ საქართველოსა და ნატოს ურთიერთობის საკვანძო საკითხები, ჩვენი შემდგომი თანამშრომლობა, შემდგომი დაახლოების გზები, ჩვენი მეგობრების მხრიდან კიდევ ერთხელ გამოითქვა სრული მხარდაჭერა საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობისა და ევროატლანტიკური ინტეგრაციისადმი. ჩვენ ვართ მოხარული, რომ საპარლამენტო ასამბლეის ხელმძღვანელობა ასეთ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს საქართველოსთან ურთიერთობას. მე მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დამოუკიდებლობის დღე და ნატოს საპარლამენტო ასამბლეას უსურვო წარმატებული მუშაობა საქართველოს დედაქალაქში. დიდი მადლობა. Thank you, Mr. Chairman. We are here for a very important session of the NATO Parliamentary Assembly, and it's very significant that this happens in the celebration of your independence and one day after a very important meeting in Brussels of თუმცა ძალიან დიდი მნიშვნელობა და კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა ამ ჩვენს ურთიერთობებს, მას მნიშვნელობას ნატოს საპარლამენტო ასამბლეა ახლა აქ იმყოფება იმისათვის, რომ თვალსაჩინო გახარდოს და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვას იმ სრულ მხარდაჭერას საქართველოსადმი, სრულ პასუხისმგებლობას და ვალდებულებას აღებულ საქართველოს მხარდაჭერად აღებულს და კიდევ ერთხელ ადასტურებს საქართველოს ევროატლანტურ ისწრაფებას. ჩვენ ვიცით, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს ძალიან დიდი მუშაობა გასწია, ძალიან დიდი წვლილი შეიტანა უსაფრთხოების, უშიშროების კუთხით, განსაკუთრებით ავღანეთში საერთაშორისო მისიების კუთხით, ეს არის მართლა ძალიან დიდი წვლილი შეტანილი ჯარისკაცების მხრიდან და კიდევ უფრო ჩვენ უფრო მეტად და მეტად გვესმის, რომ სტაბილურობა, უსაფრთხოება, უშიშროება საქართველოში მართლა ძალიან მნიშვნელოვანი არის საერთოდ მთელი რეგიონის სტაბილურიზებისათვის და ამ რეგიონის სტაბილურობას კი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყველა დასავლეთი ქვეყნისათვის. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს დაცვით და საქართველოს მხარდაჭერით, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერით ფაქტიურად ჩვენ ქვეყნებს ვიცავთ გარკვეულწილად. ასე რომ სწორედ ეს არის მიზეზი იმისათვის, რომ ჩვენ გადაწყვეტ, რომ აქ ჩამოსულიყავით. ეს როგორც წესი არ ხდება ხოლმე ჩვეულებრივად არ ხდება, რომ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის სესიები იმართება ნატოს არაწევრ ქვეყნებში, ეს მხოლოდ მეხუთედ ხდება ესეთი რამე მთელი ისტორიის განმავლობაში. ასე რომ ეს არის კიდევ ერთი გზა და კიდევ ერთი საშუალება იმის სათქმელად, იმის გამოსაყადად, რამდენად ვალდებულება გვაქვს, რამდენად პასუხისმგებლობას გრძნობ ჩვენ პასუხისმგებლობას გრძნობ საქართველოს რეფორმის გზაზე. მე ვიცი, რომ თქვენ საუბარი გაქვთ და შიდა საკითხებზე გაქვთ საუბარი საკონსტიტუციო რეფორმაზე მაგალითად, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ქვეყნისათვის, იმიტომ რომ ბევრი რამ იცვლება სამყარო, იცვლება ბევრი რამ. ასე რომ ახალი ჰორიზონტები იხსნება, არის ეს რომელიც მოიცავს და ეხება ირანს, ჩინეთს და სხვა, მაგრამ ეს პოზიცია ამ საქართველოს ამ გეოპოლიტიკურ გარემოში უფრო და უფრო მაღლდება, უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება. ასე რომ მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ სრულად ხარს უჭერთ თქვენს მისწრაფებას, ევროატლანტურ მისწრაფებას და ჩვენი აქ ყოფნა დღეს კიდევ ერთ დემონსტრაციას გამოხატავს, წარმოადგენს. არ ვიცი. მინდა ვთქვა, რომ იგივე ფაქტურად გავიმეორო ბევრი რამ, რაც უკვე თქვა ბატონმა პრეზიდენტმა საპარლამენტო ასამბლეისა, აი ფაქტურად როგორც მოგახსენეთ, ეს არის იშვიათად ხდება, როდესაც არაწევრ ქვეყნებში იმართება ეს სესიები და ეს სესია მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საქართველოში იმართება, ეს არის ძალიან კარგი გზა და საშუალება ნატოს საპარლამენტო ასამბლეის მხრივ, რომ გამოხატოს მართლა თავისი მჭიდრო და მყარი მხარდაჭერა საქართველოს იმის მისწრაფებას, ევროატლანტურ მისწრაფებას და ესე იგი ფაქტობრივად ჩვენ ყავს 49 დელეგაცია, ყავს ჩამოყვანილი ძალიან ბევრი წარმომადგენელი, ბევრი მონაწილე
მოყოლია ჩამოყვანილი. ასე რომ ეს არის მართლა ძალიან კარგი ადგილი და იმისათვის ჩვენ მოხარულები ვართ რომ ვიმყოფებით თქვენს არაჩვეულებრივ ქვეყანაში და ჩვენ გვექნება 3 დღის განმავლობაში გვექნება ძალიან მაღალი დონის მნიშვნელოვანი და საინტერესო შეხვედრები. მადლობას მოგახსენებთ. მეტი საქართველოს ნატოში და მეტი ნატო საქართველოში ეს ჩვენი მეგობრის ბატონ ჯეიმს საპატუროის სიტყვებია, რომელიც მე ძალიან მომწონს და ეს შემთხვევა, როცა მეტი ნატოა საქართველოში. მე მივესალმები ნატო საპარლამენტო ასამბლეას თბილისში ჩატარებას და ყველას მადლობას ვუხდი, ვინც კი მონაწილეობა მიიღო ამ გადაწყვეტილების მიღებაში. ასევე რა თქმა უნდა გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. მართლაც რთული 26 წელი გაიარა ჩვენმა ქვეყანამ, თუმცა ჩვენ დღეს უკვე სიამაყედ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ნატოსთან ურთიერთობაში გვაინტერესებს არა მხოლოდ უსაფრთხოების გამოწვევები, არამედ ჩვენ გვაერთენებს ღირებულებები. ჩვენ ბევრი რამ ვისწავლეთ ნატოსგან და ბევრ საკითხზე მუშაობთ, თუმცა ეს ის შემთხვევა, როცა ნატოს ჩვენ შეგვიძლია რაღაც ვასწავლოთ და ეს შეიძლება იყოს ჩვენი გამორჩეული სტუმართმოყვარეობა, ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი სიხარულით მივესალმები ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ვიზიტს საქართველოში და რა თქმა უნდა წარმატებებს უსურვებ. მადლობა. თუ შეიძლება შეკითხვები? შეკითხვები. საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი მარიამ ცარელაშვილი ასამბლეის პრეზიდენტთან მექნება შეკითხვა. ბატონო პრეზიდენტო, ნატო საპარლამენტო ასამბლეა მუდმივად გამოხატავდა მხარდაჭერას საქართველოს მიმართ. ეს იქნებოდა დოკუმენტებში თუ განცხადებებში, ისმოდა მოწოდებები თავად ალიანსის წევრი ქვეყნების მთავრობების მიმართ, რომ საქართველოსთვის მიენიჭებინათ მაპი წევრობის სამოქმედო გეგმა. როგორც ვიცით, ეს მოწოდება ჩაიწერება იმ დეკლარაციაშიც, რომელსაც ასამბლეა მიიღებს შაბათს პლენარულ სხდომაზე. როგორ ფიქრობთ, იქიდან გამომდინარე, რომ ასამბლეის გადაწყვეტილებებს აქვს სარეკომენდაციო ხასიათი, როგორ ფიქრობთ, გაიზიარებს თუ არა თავად ალიანსი აი ამ რეკომენდაციას საქართველოსთვის წევრობის სამოქმედო გეგმის მინიჭებასთან დაკავშირებით? Well, first of all, პირველ რიგში მინდა გამოვხატო ჩემს ვარაუდი, რომ საქართველოს ერთი არის ორი ქვეყნიდან, რომელთანაც ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული ურთიერთობა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საპარლამენტო საბჭო გვაქვს საქართველოს ნატოს შორის, მეორე გვაქვს უკრაინასთან, ასე რომ არის განსაკუთრებული სტატუსი აქვს ამ ურთიერთობებს ნატო საპარლამენტო ასამბლეის და საქართველოს შორის ფორმალურადაც, ოფიციალურად დონეზეც, ასე რომ ჩვენ ძალიან ხშირად ამ საბჭოში ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე და განვიხილავთ ძალიან კონკრეტულ საკითხებზე საქართველოსთან დაკავშირებით კონკრეტულ საკითხებზე. ეხლა რაზეც მუშაობთ ახლა ჩვენ, რომელიც ფაქტურად ასევე დადასტურდება და დამტკიცდება. ესე იგი სხვა გზა გამოინახოს, რათა ფორმალურად, ოფიციალურად ხაზი გაესვას ნატო საპარლამენტო ასამბლეის ძალიან მყარ მხარდაჭერას. საქართველოსადმი, რომელსაც ჩვენ ისედაც გამოხატავთ ბოლო წლების განმავლობაში. მე ვფიქრობ, რომ ეს გამოსავალი, ასე რომ ვთქვათ, ეს გზა, ეს იქნება მართლაც ამას მიიღებს, რა თქმა უნდა, გაიზიარებს, რა თქმა უნდა, ნატოს, იმიტომ რომ ჩვენი საპარლამენტო ასამბლეა ნატო არ არის. ეს არის პოლიტიკური საპარლამენტო ორგანიზაცია, რომელიც გვერდზე არის, შეიძლება ითქვას, მაგრამ ნატოსის, მაგრამ თვითონ ნატოს საპარლამენტო ასამბლეა საკმაოდ ძლიერი გახლავთ და ჩვენი რეკომენდაციები, ჩვენი მოსაზრებები ძალიან ხშირად როგორც წესი იზიარებს ხოლმე, რა თქმა უნდა ნატო და ეს მართლაც ეს ჩვენი რეკომენდაციები, ჩვენი მოსაზრებები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და დარწმუნებული ის დააჩქარებს პროცესს. რუსთავი ორი სოფოზურაბიანი, რუსეთი და შავი ზღვის უშიშროების საკითხები, რა თქმა უნდა დღის წესრიგში, ასე როგორ აფასებთ თქვენ აქ სიტუაციას საქართველოში და რეგიონში უშიშროების სიტუაციას და მეორეც თქვენი პოლიტიკური ორგანიზაცია და ამიტომაც ვკითხულობ წევრები უფრო პოლიტიკური ინსტრუმენტები გამოიყენება ვიდრე ტექნიკური და არის საშუალება რომ საქართველოს მაპის გარეშე გახდეს წევრი თქვათ ნატოსი. პირველ რიგში ნატო საპარლამენტო ასამბლეა
რა თქმა უნდა, ძალიან ვალდებულებას გრძნობენ პასუხისმგებლობა აქ აღებული და ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს გახდება ნატოს წევრი. ეს ბევრჯერ ითქვა ბუხარესტში 2008 წელს და ის ძალაში რჩება. რაც შეეხება რეგიონში სიტუაციას, ჩვენ გქონდა საუბარი ბატონ თავმჯდომარესთან და ჩვენ გვესმის რუსეთის აგრესიული ქცევა, ჩვენ აბსოლუტურად ხარს უჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ისევე როგორც უკრაინის, რა თქმა უნდა, ძალიან მსგავსი სიტუაცია არის. შეიძლება სამხედრო თვალსაზრისით არა, მაგრამ სხვა ვარიანტში და არასტაბილურობა რეგიონში როგორც უკვე ვთქვი, ეს არის საფრთხე, ეს არის მუქარა საერთო დასავლეთის ქვეყნებისადმი. შესაბამისად, ჩვენ გვცნობთ ვალდებულებას და პასუხისმგებლობას და ჩვენ ვამბობთ და ვაცხადებთ, რომ და კიდევ ერთხელ ხაზს ვუსვამთ, რომ ამ ჩვენ მხარდაჭერას კიდევ ერთხელ ვუსვამთ ხაზს და რუსეთის ფედერაცია ძალიან ფრთხილი უნდა იყოს როდესაც ზრდის ამ დაძაბულობის და გაზრდა არ არის კარგი საერთაშორისო გარემოსთვის კლიმატისთვის და ჩვენ გვაქვს საერთო ინტერესი ამ შემთხვევაში ტერორისტთან ბრძოლასთან დაკავშირებით და ჩვენ იმედი გვაქვს რუსეთის ფედერაცია გაიგებს მათ ეროვნად ესმის რომ არ უნდა იყოს ასეთი აგრესიული არ უნდა იყოს ესეთი აგრესიული ქცევა მაგრამ ეს მათი პოზიცია არის და ჩვენ ამას რა თქმა უნდა ჩვენ წინააღმდეგობას უწევთ რაც შეეხება მაპთან დაკავშირებით მაპი გახლავთ ინსტრუმენტი და პრობლემა ეს არის პოლიტიკური ხედვა მნიშვნელოვანი და მაპი როგორ თქვათ კონკრეტული საშუალება პროცესი ამოქმედეს პროცესი დაიწყოს მაგრამ სხვა ქვეყნებთან დაკავშირებითაც ვჭობენ მაპთან დაკავშირებით საქართველოს სიტუაციაში ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ძალიან კარგი საშუალება. ეს მაპი არის ერთ-ერთი გადაწყვეტილება, გადაჭრის გზა ნატოს მხრიდან და ჩვენ ამაზე გავაგრძელებთ საუბარს და მსჯელობას. კახათ გებუაძე. ინტერპრეს ნიუსი. მე მაქვს შეკითხვა ბატონ პავლო ალისთან. ფაქტურად თქვენ საუბრობთ საპარლამენტო ასამბლეის და თქვენ აღნიშნეთ რომ საქართველოს დიდი პროგრესი გააკეთა ნატოს წევრობის გზაზე და საქართველოს საკმაოდ დიდი დიდი ევოლუცია გაიარა მაგრამ ამავე დროს ხაზი გაუსვით იმას რომ კიდე შეიძლება ეს რომ კიდევ უფრო გაუმჯობესდეს ამის საშუალებები არის აი თქვა შეიძლება ამაზე ცოტა უფრო დეტალურად რო ისაუბროთ და აი თქვა სად შეიძლება რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკითხები სადაც შეიძლება რომ საქართველოს კიდევ უფრო ასე რომ თქვა გაუმჯობესდეს. ყოველთვის არის საშუალება და გზა რომ რაღაცა გაუმჯობესდეს. ხო და საქართველოს მართლაც დიდი პროგრესი მიაღწია ამ პროცესში, დემოკრატიზაციის პროცესში, ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესში. შეიძლება კიდევ რამე არის, რაც შეიძლება გაკეთდეს, ხო, რომ თქვენ მართლაც ახორციელებთ ძალიან მნიშვნელოვან რეფორმებს სასამართლო სისტემისა და ჩვენ ვაკვირდებით საკმაოდ ყურადღებით თუ რა ხდება, რა კეთდება და ჩვენ კი რა თქმა უნდა არ ვაკრიტიკებთ საქართველოს ჩვენ უბრალოდ ვამბობთ რომ ამ პროცესებს საკმაოდ დიდი დრო სჭირდება და საქართველოს ნამდვილად ვითარდება პოზიტიური მიმართულები და ჩვენი დასკვნა და ჩვენი მოსაზრება არის რომ საქართველოს ნამდვილად სწორი პოზიტიური გზით მიდის და ჩვენ ასევე ვიცით რომ თქვენ აბსოლუტურად პატივს ცემთ და იზიარებთ ვენეციის კომისიის გადაწყვეტილებებს, რეკომენდაციებს, დასკვნებს, ასე რომ ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ სწორ გზაზე ვართ, სწორი გზით მიდიხართ, თუმცა რა თქმა უნდა ყოველთვის არის გზა და არის კიდევ საშუალება რომ კიდე გაუმჯობესდეს. მე მექნება ასეთ შეკითხვა გუშინ ნატოს სამიტზეც აღინიშნა რომ ერთ-ერთი საკითხი რაზეც მათი მსჯელეს იყო რუსეთის თემა, რუსული აგრესია და კიდევ ერთხელ დააფიქსირეს ნატოს წევრებმა საკუთარი პოზიცია რომ რუსეთის მიმართ ეკონომიკური სანქციების გაგრძელების მომხრეები არიან. ჩემი კითხვა შეეხება კონკრეტულად რუსულ პროპაგანდასთან დაკავშირებით. თქვენ რა მიდგომები გაქვთ, როგორ ხედავთ, როგორ უნდა გაუმკლავდეს ასამბლეა და მთლიანად ნატო ამ პრობლემას და რამდენად დიდ საფრთხეს წარმოადგენს ეს? მადლობა.
We always speak ჩვენთვის ყოველთვის საუბრობთ რუსეთთან ასამბლეაში, არამედ ნატოს, არა მხოლოდ ნატოს, არამედ ნატოს პარლამენტო ასამბლეაზე და ეს პროპაგანდა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რუსეთის ფედერაცია ძალიანძლიერად იყენებს პროპაგანდას. არა მხოლოდ ამ რეგიონში, არამედ ბალკანეთში, დასავლეთ ბალკანეთში, უკრაინაში, მოლდოვეთთან მიმართებაში და სხვა ქვეყნებთან მიმართებაში. ნატო ბევრ ამას აკეთებს. კიბერ უსაფრთხოებასთან და უშიშროებასთან დაკავშირებით ეს არის ძალიან დელიკატური საკითხი, რაც შეიძლება პროპაგანდასთან. ჩვენ ვიცით, რომ არის დიდი ზეგავლენა რუსეთის ფედერაციის მხრიდან, თუ გინდათ ევროპის პარლამენტებზე და მათ მიიღება დამტკიცეს მაგალითად რეზოლუცია პროპაგანდის წინააღმდეგ და რუსეთის და რუსეთის მხრივ რო ფინანსდება ეს თქო ევროპული პარტიები ამასთან დაკავშირებით რეზოლუცია იყო მიღებული ეს პროპაგანდა რა თქმა უნდა ზემოქმედებას ახდენს ძირითადად უფრო რა თქმა უნდა იმ ქვეყნებს რომელიც ახლოს არის რუსეთთან მაგრამ ეს საერთოდაც წარმოადგენს საერთო საფრთხე არის ზოგადი საფრთხე და ნატო და ნატოს საპარლამენტო ასამბლეა სულ მუდმივად არჩევენ და ბჭობენ ამ საკითხზე ჩვენს პარლამენტებში ნატოს საწევრი ქვეყნების პარლამენტში ჩვენს პარტნიორ და დამკვირვებელ ქვეყნების პარლამენტებში ჩვენ განვიხილავთ ამ საკითხებზე ბჭობთ ამ საკითხებზე ეს გახლავთ ის საკითხი რომელიც ყოველთვის უნდა იყოს უხედველობაში მიღებული ეროვნულ დონეზეც ნაციონალურ დონეზეც იმიტომ ყველას უნდა ესმოდეს რომ ესეთი ეს არის საფრთხე ეს არის მხოლოდ სამხედრო საფრთხე არა, იმიტომ რომ ესეთი პროპაგანდა, კიბერსაფრთხეები, ეს მართლაც საერთო საფრთხეს წარმოადგენს და შესაბამისად ეს მართლაც საერთო უქარას წარმოადგენს. Thank you very much. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესია პრესკონფერენციით უკვე გაიხსნა, შეკრებილებს სიტყვით მიმართეს გამომსვლელებმა, მათ შორის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ და ასამბლეის პრეზიდენტმა, ჟურნალისტებმა დასვეს შეკითხვები, გამომსვლელებმა ძირითადი აქცენტი ასამბლეის ვიზიტის მნიშვნელობაზე გაამახვილეს, თქვენ ეს ყველაფერი პირდაპირ ეთერში იხილეთ. მე შეგახსენებთ, რომ ასამბლეის ვიზიტი გაგრძელდება 4 დღე, მონაწილეობას იღებს 600-მდე სტუმარი, აქედან ნატოს წევრი ქვეყნების 300-მდე პარლამენტარია, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ვიზიტს ჩვენს ქვეყანაში, რადგან საქართველო არის მეხუთე არაწევრი ქვეყანა, სადაც ნატოს საპარლამენტო ასამბლეა სესიას მართავს, წინა 4 ქვეყანა კი ძალიან მოკლე პერიოდში გახდა ნატოს წევრი, ასე რომ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სწორედ ამიტომ ჩვენს ქვეყანაში ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ვიზიტს და ის რომ იმართება საგაზაფხულო სესია. რაც